ასოციაციამ კულტურალთა დიალოგი 21 საუკუნე სიმონ ჯანაშიას სახელობის საქართველოს მუზეუმში აზერბაიჯანის და საქართველოს სახალხო მხატვრების მერაბ მერაბიშვილის და ომარ ელდაროვის მიერ შექმნილი ქანდაკებების ფოტოები გამოფინა. ერთობლივმა გამოფინამ წარმოადგინა ისნობილი ნამუშევრები, რომლებსაც საზოგადოება იცნობს თბილისსა და ბაქოს ქუჩებიდან, მრავალი მუზეუმისა და გალერეის საგამოფენო დარბაზებიდან. ფოტო გამოფენა 29 ივნისამდე გაგრძელდება. თაობამ ნახოს რა აწლეულები გაიარა, თქვა ამ ჟანრმა კანდაკებისამ აზერბაიჯანსა და საქართველოში. გარდა ამისა, ამით ხაზი გაესვა კიდე იმ ტენდენციას, რომ უკანასკნელ წლებში სასიხარულოა, რომ აღდგა კულტურულ-სამეცნიერო კონტაქტები.